ჟურნალისტ გიორგი სანაიას გარდაცვალებიდან 11 წელი გავიდა. დღეს გიორგი სანაიას ოჯახის წევრები, ახლობლები და მეგობრები მის საფლავზე შეიკრიბნენ და ჟურნალისტის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. როგორც გიორგი სანაიას ძმა ვახო სანაია აცხადებს, ოჯახის წევრები დღემდე მიიჩნევენ, რომ გიორგი სანაია პოლიტიკური მოტივით მოკლეს და მკვლელობის საქმე გახსნილად არ შეიძლება ჩაითვალოს. გიორგი სანაია საკუთარ სახლში 11 წლის წინ 26 ივლისს მოკლული იპოვეს. გამოძიება მკვლელობა პირად მოტივებს დაუკავშირა და ამასთან დაკავშირებით გრიგოლ ხურცილავა დააკავა, რომელსაც 13 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. დღეს გავიდა 11 წელი გიორგის მკვლელობიდან. ეს საქმე არის გაუხსნელი. თელის გაყალბებული საქმე ძალიან კარგად მოიხსენება საზოგადოებას, რაც იყო. ჩვენ ვითხოვთ პასუხს მთავარ შეკითხვაზე: ვინ შეუკვეთა ეს პოლიტიკური მკვლელობა? ის რომ პოლიტიკური მკვლელობა იყო ეს, ამაში ეჭვიარება არ არის და რა თქმა უნდა ჩვენი ოჯახი ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს საქმე გაიხსნას. ის ადამიანი, რომელიც 11 წლის წინ ფარველობდა ამ ძალიან დიდ ტრაგედიას ჩვენთვის და ის ადამიანი ალბათ ეხლაც გავლენიანია. სხვა შემთხვევაში მე ვერ ხედავ მიზეს, რატომ არ შეიძლება გაიხსნას ეს დანაშაული.